რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან ბევრი რაღაცა, რა თქმა უნდა, უკმაყოფილო ვარ, მაგრამ მგონია რომ ეს ელემენტარულად დროის ამბავია და ადამიანებს არ უნდა დავაჩქაროთ და გავაკეთებინოთ ის დროზე ადრე. ყველაფერს თავისი დრო აქვს და ალბათ სამართლიანობის აღდგენასაც გულისხმობ, მათ შორის, იმიტომ რომ როდესაც ეხა სასამართლოს ბედიღბალი ჯერჯერობით გაურკვეველია, ჯერჯერობით პრეზიდენტი ისევ სააკაშვილია, ძალიან რთულია მოცემულობაში სამართლიანობის აღდგენაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ თუნდაც ვიღაცა რომ დაიჭირონ და ააპატიმრონ, პრეზიდენტს აქვს იმის უფლება, რომ ხელმოწერით გამოუშვას ის ადამიანი და რაღაც აი ესეთი უაზრო თამაში დაიწყოს. და ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისი, რომ ოქტომბრის მერე ეს განხორციელდება ყველაფერი აუცილებლად. ამის იმედი რომ არ მქონდეს, რა ვიცი, მე თვითონ დაიფაროს. მე გონია რომ დრო ჭირდება იმ ყველაფერს, ჩვენ ცოტა სუსტრაფები ვართ ქართველები, გვინდა რომ დღესვე მოხდეს ყველაფერი ჩქარა, მაგრამ უნდა ვაცალოთ, ვაცალოთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო არის გასული.